დღევანდელ ვიდეოში ჩემს პირად სერვერზე, რომელიც ჯერ არ გახსნილა, მაგრამ საკმაოდ მალე გაიხსნება, ვაპირებ რომ შევაგროვო სპორტული მიტოვებული მანქანები. ეს აქ რატო დგას აქ ჩუმად თო? გაუმარჯოს ჩემი ძმა, ვინ ხარ? ვერ მიჩანი დანი. ვინ ხარ? დანი. ვინ დანი ბიჭო? აი ვერ მიჩანი დანი ზარქუ. ჩემ სერვერზე არის დანი ზარქუ შემოსული? ო. ვაუ. ახ, ექიმო, ცუდათა ვარ რა, რომ მიშველო თუ შეიძლება. ვაიმე, ესე ცუდად გახდა. გაიკეჯი გრაზე. კაი, ბიჭო, არ ესროლო, არ ესროლო. ცუდად გავხდი, მიშველონ რა. თავი გაანებე ან ჩემ ძმა. კაი, მოკლედ, დანი, გინდა დღეს მე და შენ სპორტული მანქანები შევაგროვოთ? ხო. დავაი, დამიჯექი გვერდით. ერი არ მოდი. ბიჭო, დაჯე მანქანაში. ვიღაცა დავატყავი არ იცი ჭეღა. ერთი წამი, ბიჭო, ეს შენ გაატყავე აქ? ხო. და რას გერჩეოდა ეხლა ეს საწყალი კაცი? ჩხუბობდი ჭეღან ფული ამახია, ვჩხუბობდი. ფული აგახია? ხო. წამო, ეხა წამო, უნდა მოველაპარაკოთ ბიჭო ცენტრს, რომ მანქანები რომელი ჭირდებათ რა, დაჯე. აუ და მოკლედ შესავალი ძალიან გაგვეწილა, იმიტომ რომ დანისთან ერთად პირველად ვიღებ ვიდეოს, მაგრამ დამერწმუნეთ ამ სერვერზე დანისთან და ძალიან ბევრ თქვენთაგან ერთად გადავიღებ ვიდეოებს, ამიტომ Instagram-ზე გამომიწერეთ, იქ იქნება ჩათი გაკეთებული და იქ გაიგებთ თუ როგორ უნდა შემოხვიდეთ ჩვენ სერვერზე. თან ჩვენი სერვერი განსაკუთრებული იმით არის, რომ ცარიელი არ არის, ნახეთ ჩვეულებრივი NPC-ებიც მოძრაობენ და ჩვეულებრივ GTA 5-ს თამაშობ თქვენს მეგობრებთან ერთად. ანუ ეხლა დანის და ჩვეულებრივ NPC-ს ვერ განასხვავებ და ვერც მე. თან ესეთი მაპები გვაქვს აქ დამატებული, სხვათა შორის ძალიან ბევრი მანქანები და გადაიწიეთ რა, გადაიწიეთ, შიგნით უნდა შევიდეთ ბატონო. ოკეი, მოდი ეხა ეს აქ შევაყენოთ ლამაზად და მოკლედ ეს არის ცენტრი, რომელსაც დღეს მანქანები უნდა მოუყვანოთ, მაგრამ არ არის არავინ შიგნით. კაი რა. დაიცა, მოდი. <laughs> გადმოდი ეხა მანქანიდან. არა. გადმო ბიჭო, ლამბორჯინის მისამართი მაქვს, ლამბო ვიპოვოთ. მე ის იცი არ მივხვდი, ან ლოკაცია ჩამიდო დრო. არ მინდა ლოკაცია დაჯე. მოკლედ პირველი მანქანის ლოკაცია, როგორც ვიცი, არის ბენის ავტოსახელოსნოსთან და ბიჭო, ეს რა მანქანაა? ხედავ ამ მანქანას? ნახე ბიჭო, ვიღაცამ რა ლამბო დაწვა ტო. ხო, ლამბოა, ლამბო. რომელი ლამბოა ეს? მოიცა შევიდე რა ხდება შინით. ბენი! ბენი! არ არის მგონი აქ, ხო? არა. ბენი! არ არის, არა. წამო ის მანქანა ჩავიბათ, წამო და გავაკეთოთ მალე და ვნახოთ აბა ერთი როგორია. მოდი აბა ერთი შენ მითხარი აქ რო არ გავედო ძან. მოდი დადექი და მიკარნახე როგორ მოვიდე. აჰა, მიდი. უკნიდან ჩავიბავ ეხლა ამას და დადექი და იქ მიკარნახე აბა. აი რო არ დამოშავ რო დაიტრაჭო, ხო? რომ მოვიდე? ხო, ხო. მიდი აბა მიკარნახე. უკან, შო. ეგ არის, ვსო. ავიყვანე. დავაი, დაჯე, ეგ არის, ჩავიბით. პირველი მანქანა მოკლედ მე და დანიმ დღეს ვიპოვით რა. ანუ შალანი ჩართე არ შენ შალანით იარო რა, მე შალანით ვიარო. წავედით, ეხლა უნდა წავიდეთ მე და შენ გადმოტორში, იმიტომ რომ იქ ამ მანქანებს გაგვაკეთებინებენ რა, ან კიდე. ახსენი GGDrop-ი აღწერაში მდებარე ლინკზე, სადაც დაგხვდებათ ბევრი ქეისები სხვადასხვა და საუკეთესო ფასში. ასევე აქვე შეძლებ სკინების გაუმჯობესებას და თუ ეხლავე გადახვალთ აღწერაში მდებარე ლინკს და გაივლით რეგისტრაციას, პრომოკოდი ამიკოს გამოყენების შემთხვევაში პირველივე დეპოზიტზე მიიღებთ 11%-იან ბონუსს. GGDrop-ი არის ჩვენი ვიდეოს წარმომდგენი, ამიტომ არ გაუშვა შანსი, რომ გამოიყენო პრომოკოდი ამიკო. ბიჭო, სადმე კაი რამე არ ვიცით? ვინმე ხელოსანიც გვინდა რა სერვერზე, ამიტომ ხალხო Instagram-ზე გამომიწერეთ, რომ ხელოსნები შემოხვიდეთ რა. და ძლივს, ბევრი ვიარე თუ ცოტა გადმოტორსთან ჩამოვედით და გაგვატარე რა ერთი წამი ჩემი ძმა. შენ აზრით ეხლა ეს მანქანა კაი იქნება, ეს ლამბო? აბა რა სახელოსნოში ხარ რა? აი, აგერ ეს გადმოტორსი არ იცი? ეს გადმოტორსი როგორ არ იცი თო? ჩამოვაგდოთ, წამო ეხლა გავაკეთო და გავაგრძელოთ ვიდეოს გადაღება რა. და ესეც ესე, გადმოტორში სულ რაღაც ორ წუთში გაგვიკეთეს ჩვენი მანქანა და როგორ მოგწონს აბა დანი? რავი, მაგარია. ტარება იცი შენ მანქანის? ხო, მამ, ის ხელოსანი არ იყო რა მე დავატე. ხო, ხელოსანი არ იყო მართლა აქ და დანიმ გააკეთა. კაი, დაჯე აბა ერთი მიდი გატესტე როგორი მანქანა არის. მე უკან ჩაგიждები. ოღონდ ნელა ატარე რა, ჩქარასიარული არ მიყვარს მეშინია. რას მეშინია პატარა ხარ. ფრთხილად, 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 ფრთხილად. ვახ, ჩემი, ფრთხილად! რას აკეთებ? რას აკეთებ? რას აკეთებ ბიჭო შენ? რა რას ვაკეთებ? ჩავჯდეთ რა. ბიჭო, რატო გააკეთე ეგეთი რაღაც? დავაი დაჯე. კაი, წავედი. ფრთხილად ესე გავიდე და დავგაზე ხლა აქედან. ესე იგი ჩქარასიარულს გეშინია რა? გადმოხტები. არ გადახტე ბიჭო, არა. არა, რა გინდა, კარგად ადის, რა გინდა, ცუდი ლამბო არ გვიპოვია ხო მგონი? ესეც ესე. დავაყენოთ ეხლა ესე ისევ უკან და წავიდეთ და ვიპოვოთ ახალი მანქანა, რომელიც წესით ამაზე უკეთესი უნდა იყოს, არა? გამიშვინე, ეხა ეს მანქანა მე მივიყვან, აი. არა, ეს მანქანა ეხლა აქ უნდა დავაყენოთ და მერე ერთიანად უნდა წავიყვანოთ რა, მოდი დავაყენოთ აქ ესე ლამაზად და წავიდეთ ეხლა ახალი მანქანა მოვიყვანოთ. მიდი აბა ერთი სადმე დაათვალიერე რამე ისეთი მანქანა არ ეგდოს რომ გამოგვრჩეს, იმიტომ რომ აქ ძირითადად გონკავებენ ხოლმე და მერე ჩებათ და დიახ! აგერ ვიპოვით არა? რა მანქანაა ეს ტო? ვერ არიან ლამბორგინი. აუ, ღადაო, ლამბორგინია ბიჭო და ნახე თითქმის სულ დამწვარია არა? ერთ შევხედო. მოგწონს? რა ლამბორგინია, მადი ფოტო ვაფშე არ უჩ. ბიჭო, ეს არის ჰურაკანი რა, ოღონდ სტერატო თუ რაღაცას ეძახიან რა, არ დაამტვრი, კი დამტვრვა უნდა. მიდი აბა ჩაიბი შენ. დაჯექი, მიდი მე გეტყვი როგორ. ერთ აი. თქვენ კი მეგობრებო არ დაგავიწყდეთ, ავიყვანოთ ეს ვიდეო 10000 ლაიქზე დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს, რომ ამ ყოველ დღე დაიდოს ვიდეოები. მიდი ჯერ უკნიდან მოდი, ოღონდ არ გადაუარო ამ საცოდავ მანქანას. აი, აგერ მიაყენე. მიდი, მოწი უკან. ფრთხილად, ნელა. გაასწორე და ისე მოდი. მიდი. ჩამოწი ეხლა დაბლა. აი ეგრე, მიდი აბა, არა, დაწი დაბლა, დაწი. ყოჩაღ, აწიე ეხლა, აწიე. ეგ არის, ყოჩაღ, იმენა ჩაიბი ტაში დანის რა. კაი, გადმოეხა მანქანიდან, მე მივიყვან სახელოსნომდე. არა, მოიყვანე. მოიყვანე ბიჭო. მოიყვანე. ნახე ჩემი. ნახე ბიჭო, გამექცა. ქალბატონო, ვერ წამით, გააჩერეთ მანქანა. გადმო. გამექცა ტიპი, ჩემთან ერთად ბიზნესს აწარმოებდა და წარმოიდგინეთ, რომ მანქანა მოიპარა რა. აი, ხედავ აგერ გარბის. აი გარბის. მოდი აქ, შეაჩერე. გააჩერე ბიჭო მანქანა. გადი კაცო, ერთი წამი რა, შენი თავი არ მაქვს. გააჩერე ბიჭო, ე! მანქანა გააჩერე. ჩემთან ერთად დააწყო ბიზნესი და მიდი. გააჩერე. გააჩერე ხა. სტოპ, არა. გადადი. დავედეცი და დადადი. გადმოდი მანქანიდან. გადმოდი თორე გესვრი. გადმოდი. გადმოდი მანქანიდან. კიდე იზავ ეგრე? აი დამოტვები მე რა ვაფშე მანქანით. არა, ჩამიჯექი, თუ ჩემთან ერთად ბიზნესი გინდა გამომყევი. მომპარა მანქანა რა. დაჯე, მოდი, დაჯე, მოკლედ რა. დავწერეთ კომენტარებში დანი, მამას ნუ აბრაზებ. და ესეც ესე, ჩამოვიყვანე ჩვენი ჰურაკანიც აქ, ნახე, წავიდა იქით. ბიჭო, სად მიდიხარ? არ უნდა გამაკეთებინო ეს მანქანა? რაც ჩვენ მოგვიანებით. ჩემი ძმა, ერთი წამი მოდი აქ. ხელოსანი არ არის აქ და გამაკეთებინა ეს მანქანა და მერე რაც გინდა ის გიქნია. ხელი მაგარ. აუ. კაი, მოდი ეხლა всё მართლა სერიოზულად შევიყვანოთ ეს მანქანა შიგნით. მე დაწობინე. ოკეი, კაი, всё, მიდი და როგორც კი გავაკეთებთ ამ მანქანას, გავაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას რა. ვა, შენ ხედე დანიმ რა მაგარი მანქანა გააკეთა და მოდი აბა ერთი გაატარე, მაგრამ დაიცადე იმ ლამბორჯინთან ჩამომსვი რა მე. აი მეორესთან და წამო, აი წინ იმასთან და გავიკატავთ ერთი აბა ერთად, რომელი გაასწრებს. ან ერთნაირი ფერებით ვართ, ნახე. გადმო აბა ერთი. ერთი წამი გადმო, ერთი წამი. არ დამიმტვრიო მანქანა ძმაო. ნახე ჯერ ამ რა ისა ოთხები, ნახე. ერთი წამი, ჯერ ნახოთ როგორი მანქანა არის, ნახე. მოკლედ ეს მანქანა იღირება ერთი 500,000 დოლარი ჩემი აზრით რა. შენი აზრით? მგონი 500 ხო. კაი, მოდი მე ამ ურუსაც გავაკეთებ შიგნით და წავიდეთ და ცოტა გავიკატავოთ რა. დაიცა ჯერ, დაიცა. შევალ შიგნით გავაკეთებ. მე ვაბრიკავ, მანამ ჯერ დონატებს გავატეთ. ოკეი. და ესეც ესე, მაგრამ ეს ბავშვი სად წავიდა? დანი! რა ხდება აქ? პრობლემები ხო არ? ნახე რა უქნა მანქანას. ორ წუთში დაამტვრია იმენა. წამო აბა ერთი აქ აეროპორტია რომელი გაასწრებს? წამომყევი ნელა. კაი, მოდი აბა წამო ერთი აქ აეროპორტია და გავტესტოთ რომელი მანქანა უფრო ჩქარია. ოღონდ ნელა გამომყევი აქ შედარებით ცუდი გზა არის. ფრთხილად, მარჯვნივ. მარჯვნივ ხო მე ჯერ ვიცოდი. აი აქ შევიდეთ და წინ გადავიდეთ ფრთხილად, ოღონდ ეგ არა, პრინციპში ეგ ოფროუდ ტუნინგზე არის და პრობლემა არ ექნება. წამო აბა ერთი ბოლოში გავიდეთ. არა, აშკარად ურუსი გუსწრებს, მაგრამ ეხა გავასწრებინოთ. მოდი აბა ერთი აქ დამიდექი. ფრთხილად, ბიჭო, გზითი არის, გზით. აქ მოდი, აქ უკან. დაი, ვაპყრებ მანქანა. რა შვები? ვსო, მოდი აბა დამედექი ერთი გვერდით. წადი, მიდი აბა, ვნახოთ ვინ გაასწრებს. წადი. ვაიმე. ხო არ ღადაობ. არ გამისწრო. რანაირად გამისწარი? მოვაპარტინე. რა ქენი? მოვაპარტინე. წამო ეხლა ისევ იქ მივიდეთ, დავაყენოთ ეს მანქანები და კიდევ ერთი რამე მიტოვებული მანქანა მოვძებნოთ რა. მანქანა დამატაცებინე წინე რაღაც დაბრალული. დაი. აჰა, კაი. ვახ, ჩემი. მოდი ერთ წამი ჩამსვი გავაკეთო. დაი, არ თქვენ მოდით მორბის თაღი. მოდი, მოდი. დაი, არ მოვაპარტინე. აჰა, მოდი, დავიკითხა ისეთ. წავა ეხლა და დამტოვებს. წამოდი ერთ წამი აქ გამომყევი. და ო, მე დავასწრებ შენ ამისწრებ, არ ვინ უნდა. ბიჭო, მოდი ერთი წამი აქ ეხლა, სად მიდიხარ? მოდი. და მანდის ბრალია, ჩემი ბრალი. რა შვება? აუ, დავამტვრიე მანქანა. თაო, იმენა, წეღან რა მდგომარეობაში წეღან რა ჯიგარი ხარ იმენა. რა დიჭე? დამბრიდა იმენა. იმენა წეღან რა მდგომარეობაშიც ვიპოვით მანქანა, მაგაზე, ანუ ეხლა რაც არის, ამაზე ბევრად უკეთესი იყო, მგონი უფრო გავაფუჭეთ. მოიშა დავატეთოს მანქანა შევენ. შენ ვერ დავინახე. რას აკეთებ? რას აკეთებ? წადი შეიყვანე, გააკეთე და გამოიყვანე ის. რას აკეთებ? აა, კაი. მოდი შემოიყვანე ეხლა, თორე მარტო წავალ მე მანქანის მოსაძებნად. ერთი წამი მემტვრევა. მოიცადე და მოიციე და ერთი დაჯიდან. სო, კაი, გადმო? ერთი წამი შევიპარკინე. რა პარკინგი ბიჭო, ნახე, ნახე, აფეთ გაქ რაღაცა, წავედი მე. წავალ ეხლა მე მარტო მოვძებნი რა. დაი მანქანება დავატეთე მანქანა. აჰა, გააკეთა. წამო ეხლა და დააყენე ეგერ მანქანა იქ. არ დაეტაკ ოღონდ იმას, სო, გააჩერე, გააჩერე, გააჩერე. ერთი წამი მე გამივიდი. ნახე რაღაცას მაგ. კაი ბიჭო, თავი გამანებ ეს. წამო, კაი, კაი, გაჭედა ლამბორჯინის საწყალი. აუ, წავედი რა მე მარტო მოვძებნი მანქანებს რა. ერთი წამი დამავა. აღარ მინდა შენთან ერთად მუშაობა, წავედი. ზარალში მივდივარ იმენა. წავედი მე, ვსო. შემოაბი ლამბორჯინი. აი, ისწავლე ეხლა ჭკუას. კაი, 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 კაი. აჰა. ძალიან კაი. აღარ გაიკეთებ წიმეში მაგ მანქანას. წავედი რა მე მარტო რა. მაჩნევ ლამბორჯინი. აღარ, ბრძო, შენთან ერთად აღარ ვაგროვებ მე. ჩამეძირა ტიპა ბიზნესი რა. წავედი, დამიწერეთ კომენტარებში და შემოდით ხალხო, შემოდით Instagram-ზე დამაფოლოვეთ ყველა, იმიტომ რომ ამ სერვერზე მხოლოდ რჩეულები შემოვლენ, ამიტომ რომ ეს არ იქნება public სერვერი. ეს არ იქნება ისეთ სერვერი, სადაც უბრალოდ გეტოზე ბავშვები ერთმანეთს ესვრიან და ვიღაცა ესე მოვა და გაგინებთ უაზრო და ეს RP არის ესე და ნონ RP-ში რატო იღებ ამას? აუ თავი დამანებე რა და წავა და დავა. ეს იქნება ისეთი სერვერი, სადაც თითოეულ თქვენთაგან შეიძლება თქვენც მეგობრებთან ერთად შემოხვიდეთ, ესე რეალური მანქანებით ითამაშოთ, სცენები დადგათ. ეს მომსდევს უკან? სად ხარ? ჩემ ბაზაში ვარ. ა რატო არ მომყვებოდი წეღან? დამემტვრა მანქანა. ნახე რა უქნა საწყალ მანქანა. სად ხარ აბა? მოდი, ტატრას სახურავზე ვძრავარ. აი რაღაც მიჩალიჩებს ახლა ხო ვიცი. სად ხარ აბა? გარაჟში ვარ სადღაც. ბიჭო, აბა მოდიო რომ მითხარი. მაიჩადე დავიწერე სად თუშებში ვარ ხო ის ჭანს რაც ნახე, ნახე, იარაღით რო დგას თან რაღაცის გაჩალიჩება რო უნდა. გამოდი ბიჭო აქ. ვა! წავედი რა ძმაო მე რა, მოკლედ რა, აღარ მიხერხდება დღეს მანქანების პოვნა და შემოდით რა Instagram-ზე. ჩაც ნახე, ნახე, როგორ იპარება, შეხედე ამას. შეხედე როგორ წავედი ეხლა მე. ბიჭო, მოდი აქ ჩემი ევაკუატორი მოიყვანე. არა, მე მიდივარ თავი დამანებე. შენ უნდა იპოვო მარტო მანქანები? დაი, მოიცა, მოდი, ნახე, უტან ამიდეთი, უტან ამიდეთი. რა, რატო, რა უნდა გააკეთო? უნდა შემოდი, წადიყვანო. აა, კაი, მიდი. იცადე. ვინ უნდა წაიყვანო, ბიჭო, ვინ უნდა წაიყვანო, მოდი აქ. რანაირად დავიდექი მე წავ. მოკლედ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაწერეთ კომენტარებში როგორ მოგწონთ ჩვენი სერვერი რა. ეს 5M-ის არის სხვათა შორის Rage-ის არ არის. 5M-ის უნდა ჩაიწეროთ აუცილებლად და წავედით რა. ხვალამდე, ხვალ დაიდება ორივე ვიდეო ჩემს ორივე არხზე და ვახ, უკაცრავად ძმაო, გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო და აქტივობა ამ ზაფხულს იქნება ბუმ!